მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. Ასე თემაზე. Წარმატების პროგნოზი. Წარმატების პერსპექტივა, უფრო სწორად, წარმატების პერსპექტივა უახლოვეს პერიოდში. Მიმდინარე თვე, მოდით აი ასე ვთქვათ, მიმდინარე თვეში. Მიმდინარე თვეში თქვენი წარმატების პერსპექტივა. Რამდენად არის? Წარმატების პერსპექტივა ყველაფერში. Პირად საკითხებში, კარიერაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, იქით, აქეთ, სადაც რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Საქმის მოგება გინდათ თუ აი რაც გინდათ, ყველაფერში. Თქვენი წარმატება, თქვენი მოგება, თქვენი წინსვლა, აი ესე, აი ამაზე გვექნება ჩვენ ტაროს გაშლა. თქვენთვის გაიშლება ეს ოქროსფერი ტარო. Აი ეს, ნუ როგორი არკანი დამზარა ნახეთ, ეს არის გამარჯვება, შვიდიანის კვერთხები, ეს არის ყველანაირი პრობლემის დაძლევა, აი. ეს უკვე არის პასუხი ზოგადად იმ პერიოდზე, რომელ პერიოდზეაც უნდა ვისაუბროთ. მიმდინარე თვე, თვის ბოლომდე. Принципში თვის ბოლომდე ძალიან ცოტა დარჩა და ამიტომ მოდით გაზაფხული ვთქვათ. გაზაფხულის პერიოდი ვთქვათ. გაზაფხულზე თქვენი მიღწევები, როგორ ჩანს თქვენი მიღწევები გაზაფხულის თვეებში. დავიწყოთ. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დარჩით, მომყევით, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერეთ და ასე შემდეგ. დავიწყოთ. Პირველი შეკითხვა, რომელიც ეხება პირად საკითხებს, ნახოთ, ეს ყველას აინტერესებს, პირადი საკითხები, გამართლება, გამარჯვება და დამვარდა ერთი ცალი და ახლავე ამოვიღებ. ამოვიღე ეს არკანი და აბა ნახოთ. Აჰა, პირად საკითხებთან დაკავშირებით, ნახეთ, ახლა რა ხდება. Ახლა ორივე სქესის წარმომადგენელისთვის უნდა გავშიფრო მე ეს არკანი. ქალბატონებისთვის. Ქალბატონებო, თქვენი პარტნიორი ჩანს ასეთნაირად, ნახეთ, როგორც კვერთხების მეფე. Საკმაოდ მძიმე ხასიათების კაცია, მაგრამ საკმაოდ ძალიან მიმზიდველი, ძალიან მომხიბლავი, ძალიან სიმპათიური და ძალიან რაღაცა შარმი აქვს ისეთი. და იცით, ითრევს რაღაცა ისეთი სიყვარულის მორევში, საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელს გესმით, ქალბატონებს ითრევს, ძალიან იზიდავს. Ახლა ეს პიროვნება როგორია? Პიროვნება, რომელიც არ არის ისე რაღაც გამწვალული, სერიოზული ურთიერთობისთვის, უფრო სასიყვარულო ურთიერთობისთვის. Არის ძალიან კარგი, ძალიან გულკეთილი, ძალიან გვერდში მდგომი. Აი, ვისაც აქვს ურთიერთობა ასეთ პიროვნებასთან, დამეთანხმება ალბათ, რომ მართლა ბევრი ბედნიერი წუთები გაუვლია მასთან ერთად. Ეს იქნება თაიგულის საჩუგარი, გასეირნება, პიკნიკი, ქალაქგარეთ სეირნობა თუ ასე შემდეგ. Მოკლედ, პატივისცემა არ მოგაკლდება თქვენამ პიროვნებისგან. Ეს პიროვნება არის შეძლებული ფინანსურად, ნუ ძლიერი პიროვნება, ასე რომ არ იწყებს ესე ფულის თვლას. Არის გულუხვი, მაგრამ აქვს ერთი ძალიან ისეთი მინუსი, ძალიან ისეთი თვისება, რომელთანაც ქალბატონები უნდა იყვნენ ფრთხილად და ასე ვთქვათ, აი ეს უნდა გამოიყენოთ, ეს არის გასაღები ერთგვარი, რომ ქალბატონს რომ ეცოდინება, აი ეს, ხო? Უფრო დიდხან შეინარჩუნებს ამ პიროვნებას. Ეხლა რა არის ეს მინუსი? ქალბატონები უნდა იყვნენ სულ ფორმაში, სულ მოწესრიგებული. დილიდანვე რომ ადგებით, არ დაენახოთ ამ პიროვნებას, როგორ გითხრათ, აი მოუწესრიგებელი არ დაენახოთ გესმით, იმიტომ რომ უცბად აფიქსირებს მისი თვალი. Თითოეულ მოუწესრიგებელი წარბია თუ ალია თუ რაც არის, შეიძლება ერთი მოწუკის გამო, ერთი რაღაც ფურუნკულის გამო, აი უცბად რაღაცა მოხდეს მისი შეტრიალება და სხვისკენ გადაიხაროს, გესმით? აი ასეთი თვისება აქვს ამ პიროვნებას. Ასე რომ რამდენადაც კარგია მასთან ურთიერთობა და კომფორტული და ლამაზი და ძალიან ისეთ ბედნიერი წუთები გეხსოვება მთელი ცხოვრების მანძილზე, იმდენად აი ასეთი რაღაცა მოსაფრთხილებელია, ძალიან სათუთია, ესთეტია, ნამდვილი ესთეტი. Ხო, აი ეს გაითვალისწინეთ. Пират закითხებთ, ხო, და რაც შეეხება ეს ქალბატონებისთვის და მამაკაცებო, ეს ხართ თქვენ. როგორც დავახასიათე ქალბატონების შემთხვევაში პარტნიორი, აი ეს ხართ თქვენ.
esteti. Ძალიან ადვილად შეგიძლია ზურგი შეაქციოთ საყვარელ ქალს, მხოლოდ იმის გამო, რომ რაღაცა აღმოაჩინეთ მის სახეზე ან სხეულზე. Ოდნავ რაღაცა ზედმეტი ღინღლი, ან რაღაცა მუწუკი, ან რაღაცა მოუწესრიგებელი, შეიძლება თმა წეწილი, შეიძლება ახლად გაგვიძებული აღარ მოგეწონოთ და ასე შემდეგ. Არ გინდათ ხო? Არ გინდათ ესეთი მოქცევა. Დააფასეთ თქვენი პარტნიორის მხრიდან სიყვარული. Სიყვარული როგორ გულითაც არის თქვენს მიმართ. Ხო, აი ესე. Შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Კარიერა, ფინანსები და ბიზნესი ნახოთ ახლა. Გაზაფხულზე როგორ ჩანს? Გაზაფხულზე როგორ ჩანს თქვენი კარიერა, ფინანსები და ბიზნესი? Თქვენი კარიერა, ფინანსები და ბიზნესი გაზაფხულზე ჩანს ძალიან საინტერესოდ. Ვიღაცების დახმარებით ან მხარდაჭერით, ნუ რაღაცა თქვენ ჩახართ აი ტრიუმფალური სვლა. Იმარჯვებთ რაღაც საკითხში, ძალიან დიდი კმაყოფილება ჩანს. Მინდა გითხრათ, რომ უფრო სწორად გაგაფრთხილოთ, რომ ცოტა ილაპარაკოთ ამ წარმატებაზე, იმიტომ რომ იქნებიან თქვენს ირგვლივ მოგროვდებიან უფრო სწორად მოშორნე ადამიანები. Და მოშურნე ადამიანისგან წამოსული ენერგია ძალიან სახიფათოა, ჩემო კარგებო, ეს უნდა დაიმახსოვროთ. Მოშურნე ადამიანის ენერგია მუშაობს როგორც შავი მაგია, შეიძლება ითქვას. Და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, ვისთან იქნებით გულახდილი. Და საერთოდ ცოტა ილაპარაკეთ, არ შეგიძლიათ? Ცოტა ილაპარაკეთ თქვენს წარმატებაზე, თქვენს გეგმებზე, ცოტა ილაპარაკეთ. Აი ესე. Თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ ახლა. თქვენი ჯანმრთელობაზე რა პასუხი ექნება ტაროს გაზაფხულის თვეებში? Როგორ იგრძნობთ თავს ჯანმრთელობის მხრივ? გაზაფხულზე. Აჰა, გაზაფხულზე იქნება როგორი რაღაცა, იცით, აი თითქოს გამოცოცხლება. Რაღაც დიდი ტრანსფორმაცია, დიდი გადასვლა იქნება ერთი პერიოდიდან მეორე პერიოდში. ეს არის მეოცი არკანი. თქვენ მოგიწევთ სავარაუდოდ გადახედვა თქვენი ცხოვრების, თქვენი ურთიერთობების, როგორ გაგივლიათ წარსული და ასე შემდეგ. Მოკლედ პასუხისგების წინაშე დადგებით, სამყაროს წინაშე. პასუხისგების პერიოდი. Და ეს ისეთი რაღაცა, რომ პასუხი უნდა აგოთ და უნდა დაამთავროთ კიდევაც. Აი ეს ამბავი. Და ეს ამბავი გადადის წარსულში. Აი ამის მერე იწყება უკვე თქვენი წარმატებები. Მაგრამ აი ეს რაც უნდა მოხდეს, ეს მოხდება, შეიძლება უკვე მიმდინარეობს აი ეს პროცესი. Ეს არის პასუხის მკაცრი მსაჯული, აი ასე ქვია ამ არკანს. Ეს არის მკაცრი მსაჯული, რომელსაც გიგზავნით თქვენ სამყარო. Ეს შეიძლება იყოს ავადმყოფობა, შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი განსაცდელი, რომელიც დაგაფიქრებთ. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, ამისი არ შეგეშინდეთ, ეს არის აუცილებელი თქვენი გასავლელი. თქვენი გასავლელი, ეს არის რაღაცა გარდამავალი პერიოდი, რომელსაც მოყვება უკვე ის წარმატება, რაზედაც ვილაპარაკეთ წეღა. Ოგესმით, ეს იგი წარმატებასა და აი ახლანდელ აწმყოს შორის არის რაღაცა აი ესეთი გარდამავალი პერიოდი. Აი ეს. ერთგვარი რაღაცა ბარიერი ყოფთ თქვენ წარმატებასა და აწყოს შორის. Ნახოთ თავს როგორ იგრძნობთ თქვენ აწყოში, აი ამ ბარიერის, ამ განსაცდელის ფონზე. Აი არკანები. Აა ეს ორიც არის. Ხო, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ განსაცდელის პერიოდში? Რამდენად ძიმე ან რამდენად მსუბუქი იქნება ეს თქვენთვის, როგორც გადასაყანი, ასე ვთქვით. ნახოთ. თქვენ გადაიტანთ ამას, თუმცა ემოციების ფონზე, მაგრამ მაინც გამარჯვებული გამოდიხართ. გამარჯვებული გამოდიხართ წელში გაშლილი და როგორ იცით, გაძლიერებული. Აი ასეა, ჩვენ განსაცდელი გვაძლიერებს. Ამიტომაც განსაცდელი ჩვენ ვიძენთ სიბრძნეს, უფრო ძლიერები ხდებით, უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმა შეგვიძლია მერე წარსულში და მერე უკვე არაფერი აღარ გვაშინებს. Რაც უფრო რთულია განსაცდელი, უფრო ძლიერები გამოვდივართ.
როგორც ფენიქსის ფრინველი, ისე ფენიქსის ფრინველი, მითოლოგიური ფრინველი, რომელიც რო დაიწვება, ხო, იქიდან აღდგე ფერფლიდან აღდგება, გესმით? ფერფლიდან. აი ასეთი განსაცდელები ჩვენ, ასე ვთქვათ, ძალიან გვაძლიერებს სულიერად, მენტალურად და მე როგორ აღარ გვეშინია არაფრის. მე კიდევ მოდის სამყარო გვიგზავნის ამ განსაცდელებს სუსტი მხრიდან, ჩვენი სუსტი მხარეები ხო გვაქვს? აი ამ სუსტი მხარეებიდან შემოდის განსაცდელი. ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი ამ გაზაფხულზე, რასაც თქვენ გეკნავთ. სასამართლოში დაუშვათ, ვისაც აქვს სასამართლოში საქმე. აბა ნახოთ მათვის. მათვის, ვისაც აქვს სასამართლოში საქმე. ამოვიდა აი ესეთი საჯული, მე მგონი ეს უნდა იყოს მსაჯული. Და ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება. მოწინააღმდეგე ჩანს, რომელიც ეს პასუხი არის მათვის, ვისაც სასამართლოში აქვს საქმე. იმდენარე გაზაფხულზე, აბა ვნახოთ პასუხები. ესე იგი, თქვენ საკმაოდ ნერვიულობთ, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე გართმევთ ენერგიას და აი თქვენი გამარჯვება ჩანს საბოლოოდ. მოიშქარეს თქვენი გამარჯვება ამ გაზაფხულზე. აი ესე შემოკარგებო. ესეც პასუხი მათვის, ვისაც სასამართლოში აქვს საქმე. ეხლა ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, მიმდინარე გაზაფხულზე, აბა ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ. მიმდინარე გაზაფხულზე როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ. მიმდინარე გაზაფხულზე ჯანმრთელობის პრობლემა. ავანტყოფობა გადის თქვენგან. ოვე ზურგს გაქცევთ, აი ზურგს გაქცევთ ავანტყოფობა, თუმცა რაღაც ფინანსების დახარჯვა მოგიწევთ რაღაცასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს იყოს თირკმელები, შეიძლება ეს იყოს, იცით როგორი ავანტყოფობა, რაც დაკავშირებულია ნივთიერებათა ცვლასთან. რაღაცა წყალი, სითხე, თირკმელები, რაღაცა ესეთი ნივთიერებათა ცვლასთან არის დაკავშირებული. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. აბა ნახოთ თქვენი გადარჩენა. კი ბატონო, აი ნახეთ, როგორც მონეტების მეფე, ისე ამოდიხართ. ეს ალბათ თქვენი მკურნალი ექიმია, რომელიც ძალიან ისეთ კარგ რჩევებს გაძლევთ და ხართ თქვენს გაძლიერებული აი ამ მკურნალი ექიმით. ორი მეფე ამოვიდა, აი ორი მეფე. დაძლევა ხდება აი ამ რაღაცა თქვენი ჯანმრთელობის პრობლემის და ძალიან კმაყოფილი და კარგად გსნობთ თავს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ნაპოვნი მკურნალების ხელში ხართ. ესეც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. და ბოლოს, მიმდინარე გაზაფხულზე თქვენი გამარჯვების პერსპექტივა, ზოგადად თქვენი კმაყოფილების პერსპექტივა, ზოგადად როგორ ჩანს. იმდინარე გაზაფხულზე თქვენი კმაყოფილების პერსპექტივა. თქვენი იმედია, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ, იმედი გაქვთ. მეორე არკანი. სულ მეფეები ამოგდით. კვერთხების მეფე, აი ესეთი გაძლიერებული ჩანხა რაღაც პერისტალზე, შემაღლებული რაღაც წინსვლა, სიხარული, მხარდაჭერა და აგრეთვე აი ნახეთ, ნახეთ გასუფთავება იმ სივრცის, რა სივრცეში თქვენი მყოფებით, აი გარემო, ადამიანები, სივრცე, სოციუმი. გასუფთავება ხდება და მიზნის მიღწევა. სისხლის ვარსკვლავი ჩანს. ძალიან ლამაზი ტაროა, ხო? ნახეთ როგორ ელავს. ელავს კი არა, წინავს, ხო? მოკლედ და თქვენი სამყაროდან თანადგომა თქვენთვის, ნახოთ. სამყაროდან თანადგომა თქვენთვის. სამყაროდან თანადგომა თქვენთვის არის, შემო მეგობრებო, გამარჯვება. აი გამარჯვება ჩანს ტუზის ხმლები. ეს არის გვირგვინი ადგას თავზე. მართალია ბრძოლით, მართალია წინააღმდეგობების გაწევით, მაგრამ მაინც გამარჯვება ჩანს თქვენი. ძალიან ისეთი დამსახურებული გამარჯვება და დიდი ემოციები. ორი ტუზი ამოვიდა. აი გამარჯვებით მოპოვებული და მიღწეული აი კმაყოფილება. კმაყოფილება თქვენი.
თქვენი ჩანაფიქრი, ესე იგი 100%-ით ასრულდება, შეიძლება თქვას, მოდით 100% არ გვინდა. Ცოტა დავიტოვოთ რაღაცა ესეთი, აი 5% მაინც. 95% ჩანს თქვენი გამარჯვება მიმდინარე გაზაფხულზე. Და მოდით ერთ არკანსაც ამოვიღებ, როგორც აი რისი თქმა უნდა. Რისი თქმა სურს ტაროს თქვენთვის კიდევ აი ესე ძალიან ჩუმად, ძალიან ესე მოგზალებულად ერთ არკანს ამოვიღებ. Და ვნახოთ. Მოაპყარეთ ყურადღება აქეთ. Თქვენი ჩანაფიქრი გამოუშვით აქეთ. Და ვნახოთ ერთი არკანი, ვნახოთ რისი გაფრთხილება უნდა თქვენთვის. Ეს არის ესეთი სიტუაცია, ნახეთ, სამყარო გთავაზობთ თქვენ რაღაცა პერსპექტივას, რაღაცა შანსი მოდის სამყაროდან, მაგრამ თქვენ უკეტავთ აი ასეთნაირად გულის ენერგეტიკულ არხს. Ეს არის ემოციებთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს დაკავშირებული სიყვარულთან. Ვიღაცა გთავაზობთ სიყვარულს, შეიძლება ეს სიყვარული არ იყოს, მაგრამ ვიღაცა გთავაზობთ რაღაც კარგ ამბავს, კარგ ვარიანტს. Ну, თქვენ ვერ ამჩნევთ იცით, აი რაღაც ძალიან ჯიუტად უკეტავთ კარებს. Ამიტომ დაფიქრება ღირს ამასთან დაკავშირებით. Სამყაროდან მოდის ეს, ისეთ ყველა არ არის. Სამყარო გთავაზობთ ამას ვიღაცის ხელით. Ამიტომ ამას დაუფიქრდით, თქვენ შეიძლება პირიქით სათქვენო იყოს. Სათქვენო გესმით და აი თქვენი რაღაცა სიჯიუტით თქვენ ზურგს აქცევთ ამას. Ამიტომ ამას დაუკვირდით ცოტა, შეცდომა არ დაუშვათ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა მიმდინარე გაზაფხულზე, გაზაფხულის თვეებზე. Პირადი საკითხები განვიხილეთ: ჯანმრთელობა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი და თქვენი ჩანაფიქრი. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი. Შეიძლება ახლა ვიღაცა ფიქრობს, რომ აი ხალხს როგორ იზიდავს, ხალხს როგორ კარნახობს, რომ დაულაიქონ და მოუწონონ ვიდეო. ჩემო კარგებო, თქვენ ხომ მომისმინეთ, მეც ხომ გესაუბრეთ და ამისათვის საჭიროა, ძალიან ბუნებრივია ეს, ამისათვის საჭიროა, რომ მადლიერება გამოხატოთ. ამაზე თქმა არც უნდა მჭირდებოდეს, მაგრამ უბრალოდ გახსენებთ, რატომ იცით, იმ YouTube-ი ამოწმებს ვიდეოებს აი ამ ლაიქების რაოდენობით და ამიტომ იმიტომ გახსენებთ, რომ აი საჭიროა. საჭიროა, რომ იარსებოს ჩვენმა ტაროს არხმა, ხო გინდათ რომ ვიყოთ? ხო გინდათ რომ იარსებოს ტაროს არხმა, რომ აი ეს ყოველდღიურად გაგიშალოთ ტარო? ხომ გსურთ რომ ხანდახან პირდაპირ ჩართვა ჩავთოთ ხოლმე და პირდაპირ ეთერში გქონდეთ საშუალება შეკითხვის დასმის? ხო გინდათ? მომწერეთ ამასთან დაკავშირებით, რამდენად გაქვთ თქვენ სურვილი, რომ ჩვენი არხი იყოს, იარსებოს და თქვენთან ერთად ვიყო მეც. მომწერეთ თქვენი თანხმობა ამასთან დაკავშირებით და თქვენი თანხმობის ერთ-ერთი ნიშანი კი არის ლაიქი, მოწონება. აი ესეც შემო კარგებო. დიდი მადლობა, რომ მოდიხართ დღემდე, უკვე მეორე წელია. დიდი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ უკვე და სტუმრი სტატუსით ვინც ხართ, ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა, ეს უკვე თქვენი ნება. მოკლედ, ყველაფრისთვის დიდი მადლობა. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და იქვე მოხდება ჩვენი გასაუბრება ონლაინ რეჟიმში. მარტო მე და თქვენ ვიქნებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალში ხვდებით.